Súbeme la radio. Až je chodom, ak dek tchom. Čube bere rami, keď tam je kasión. Santela veľa slano, tarno a bolu, kej panalo. Oh, dám. Nalo slano, na kubo vedno. Oh, yeah. Ano, mak dám, ach lám, dek hlaka, cez aj es foto. Mari mnúr na chos, kak iš nipak, aj mačvane. Mak iš svek nekak, cez chom. აი, მაგას მოგაეკეთებინა ეს და გააკეთა ის. აი, გაქვს. აი. ახლა შემდეგი შანსი შეარჩიე ჩემთვის. შუამე რადო, კენ თამი ქოშო. ახლა ა დავასწრებ და შემოგერთებთ. მაგას აკავა ჩეშ. არა, ავარჩიე აი ამ გოგონას სახე. ლიზი ხალვაში სახე ავარჩიე. აჰა, კარგი, ახან ჩემი გოგონაც კარგი. ოპა. უი. ცოტა გაბერეგენი და პირი ასეკენი შეხედე ასეკენი არ გაბეროღოთ და მერე შეგიძლია გაბერე ალინას უნდა გაეკეთებია ეს და გააკეთა ეს გავს ხელი უფრო მაგრად უნდა ეწია მაგრამ გავს ჩაუთვალოთ ახლა ნაჭყვეთად ახლა მეორე ანუ მეორეს გადავიდეთ ახლა დაგემშვიდობებით მეორე იქნება გინდა არ გინდა გამოვა არ ვიცით მაგრამ მალე გამოვა მეორე თუ და სამი ლაიკი მაინც იქნება გადავიღებთ და თუ არა და მაინც როგორ უნდა შემდეგი ვიდეო დაგვიწერეთ ძალიან ბევრი ხანი გავა იმ ვიდეოს გადაღებით და ლაიკეთ და კომენტარებ და subscribe-ეთ ჩვენი არხი bye bye არ დაგავიწყდეთ სამი ლაიკი სამი მეც არ მოვითხოვ შურომენ რადიო კენთა მიქოსო